E bolis raionis galmitarebis fondi chexuri ara komertsiuli organizatsia People in Need-is mkhardacherit akhalgazdebistvis media tsigniarebis proekts akhortsielebs. Proektis mizani akhalgazdebshi gaizardos media tsigniarebis unarebi da kritikuli azrovneba, rata mat shezon aktivurat sheuzqon kheli sakutar temshi demokratiuli protsesebis ganvitarebas. Proektis pargebshi tsifruli da internet usaptqobis saketkhebze, internetshi ktsevis tsesebze, socialur kselebshi gavrtsalebuli informatsiisadmi kritikul midgomebze treningi gaimarta. Shekhveda interaktivul diskussiis rejimshi tsarimarta. Akhalgazdebs sashualeba khondat moatsveuli stumristvis kitkhvebi daesvat. Pasukhebi miegot da ganekhilot gamotsveobi, romlebsats isini internet samqaroshi aqdebian. Trimulis Raimis Lantrebis Fondis Motrevit, Konda Patevi, Mesa Ubra, Honda Stepan, Media Signire Vișa Sahreb, Misi Nișnov Vișa Sahreb, Ras Nișnov Sogadat Media Signire Bada, Ras Nișnov Protestatul Amutron, Congratul Iadamieni, Aris Media Signire, Asave Cipru, Saptoi, Bisakit Hepșevehet, Ras Ostamert sau Unisetep Kamus, Eva Drceba Gerkidev, Tam, Zalian Mihari Arom, Aseti, Goneva Gasnili, da, Zalian Zalian ჭკვიანი ადამიანები და ახალგაზრდები იზრდებიან, რომელსაც აქვთ საკმაოდ წარმოდგენა იმის შესახებ, თუ რა არის მედია ციგნიერება, როგორ უნდა იმოქმედონ იმ შემთხვევაში, როდესაც საეჭვო ბმულები ეგზავნება თუ ასე შემდეგ და იმედი მაქვს, რომ დღევანდელი შეხვედრიდანაც მათაც მიიღეს რამე მნიშვნელოვანი და შემატეს თავიანთ ცოდნას. Შეხვედრა იყო ძალიან საინტერესო, შემეცნებითი, ძალიან ბევრ აქტუალურ თემასთან დაკავშირებით ვისაუბრეთ. Da, ფიქრობ ძალიან კარგი იქნება თუ ასეთ შეხვედრები ჩატარდება ძალიან ხშირად და საზოგადოება ჩართული იქნება მაქსიმალურად. დღესდღეობით მედია წიგნერება ძალიან მნიშვნელოვანია გარკვეული მიზეზების გამო. Პირველი შეიძლება ის იყოს, რომ თითოეულ ჩვენგანს აქვს ძალიან დიდი შეხება smartphone-ებთან და telefon-ებთან და ასევე social ქსელებთან. Realurat, rasat informația uzgă bolot, am social ქსელებზე შეიძლება radicalurat სხვა situația დავხვდეთ მის შიგნით და ამის გარდა და სწორედ ამიტომ არის მედია წიგნიერება მნიშვნელოვანი, რომ გავიგოთ სიმართლე, შევამოწმოთ რამდენად ხარისხიან ინფორმაციას ვიღებთ და რამდენად არის ჩვენი პირადი ინფორმაცია დაცული. Ჩვენ ტექნოლოგიების სამყაროში ვცხოვრობთ, სადაც ვეცნობთ უამრავ ინფორმაციას სხვადასხვა საკითხების შესახებ. Მაგრამ ყველა ინფორმაცია, რა თქმა უნდა, სიმართლეს არ შეესაბამება და სუბიექტურ აზრებს მოიცავს. Ამის გამო ჩვენ ვალდებულები ვართ, რომ გადავამოწმოთ სხვადასხვა ინფორმაციები და სწორედ ამაში გვეხმარება მედია წიგნიერება. მედია წიგნიერება არის უნარი, რომელიც გვეხმარება სწორად შევაფასოთ ესა თუ ის მიღებული ინფორმაცია და გავაანალიზოთ შეესაბამება ის სიმართლეს თუ არა. ამის გამო ბევრი ადამიანი შეცდომაში შედის არასწორი ინფორმაციის გაგების გამო და მედია წიგნიერება ჩვენ გვეხმარება, რომ პასუხისმგებლიანი მოქალაქეები ჩამოყალიბდეთ და არ შევიყვანოთ საზოგადოება შეცდომაში.